ბევრი ადამიანი ფიქრობს, რომ ბეტონის ხელით მომზადება ძალიან მარტივია. მე ყოველთვის წინააღმდეგი ვარ ხელით მოზადებული ბეტონის ჩასხმის, რადგან ძალიან რთულია აკონტროლო მარკა და გააკეთო ბეტონის სწორი რეცეპტით და სწორი კონსისტენციით. არსებობს შემთხვევები, როდესაც სხვანაირად ვერ ჩავასხავ და ამიტომ გავიაროთ ბეტონის რეცეპტი, რადგან აქ ხშირად უშვებენ სერიოზულ შეცდომას. სწორი წესია 1 კუბ ქვიშა ღორღზე დაუმატოთ 300-350 კილო ცემენტი, მაგრამ პრაქტიკაში, როგორც თქვით, არის რთული ამის კონტროლი. პირველი, პროპორცია. თუ სასწორი არ გვაქვს, გამოვიყენოთ მარტივი მეთოდი ვედროები. 1 ვედრო ცემენტი, 2 ვედრო ქვიშა და 4 ვედრო ღორღი. მეორე, მნიშვნელოვანი წესი არის არ დავასხათ წყალი თავიდანვე. ჯერ უნდა აურიოთ ცემენტი და ქვიშა, შემდეგ დავამატოთ ღორღი და მხოლოდ კარგი არევის შემდეგ ნელ-ნელა დავამატოთ წყალი. კიდევ ერთი გავრცელებული შეცდომა არის ზედმეტი წყალი. თუ ბეტონი ძალიან თხევადია, მისი სიმტკიცე შეიძლება 30-40%-ით შემცირდეს. სწორი კონსისტენცია არის მაშინ, როცა ბეტონი ინარჩუნებს ფორმას და ნელ-ნელა ჩამოდის ნიჩბიდან. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი წესი. ბეტონი უნდა ურიოთ ხშირად მინიმუმ 3-5 წუთის განმავლობაში, სანამ მასა არ გახდება ერთგვაროვანი. თუ გინდათ, რომ ბეტონი იყოს მტკიცე და გამძლე, ეს წესები აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ. გამოიწერეთ ჩვენი გვერდი, აქ ვსაუბრობ მშენებლობაზე მარტივი ენით, რაც შეეხება თქვენ სახლის მშენებლობას, გამოგვიგზავნით PDF ფაილი და დაგითვლით ხარჯსაღრიცხვას. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.